ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია, ანუ გამოდის, რომ ჩვენ ყველგან ვართ. 18 საათი 39 წუთი და ანსამბლი გორდელა, პრინციპში ტრიო, ხო? დღევანდელი საღამოსთვის, ნიჭიერი გოგონები, ლამაზი გოგონები და მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის და მითხარით ახლა როგორ ხართ, როგორია წინა საახალწო განწყობა? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ ისევ თქვენთან ვართ და ისევ პრემიერით და აი საპრემიერო განწყობა გვაქვს წინა საახალწლოდ, როგორც ესე იგი, წინა საახალწო დამზადდა ეს მოკლედ ახალი სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, მშვენიერი და ზოგადად როგორ იყო თქვენთვის ეს შემოქმედებითად? მოდით რაღაცნაირად შევაჯამოთ, ხო, ეს 2022 წელი როგორ იყო? ვიტყოდი, რომ არ იყო ურიგო, პირგით კარგიც კი, იმიტომ რომ ვამბობთ, რომ რაც პანდემია დაიწყო, მას შემდეგ მივიცალეთ ისეთი საინტერესო პროექტებისთვის, რაც თქვათ დროში იყო გადადებული, ანუ სამამავლო პროექტებისთვის. და ამოქმედდა ისევ ეს საკონცერტო ტურნეები, რაც შეჩერებული და დაპაუზებული იყო და რა ვიცი, აბა ხომ არც არ დაგვაზე ლევან ბეიტრიშვილს მოვიკითხავ ჩვენი ეთერ, როგორ ველოდი ლევანს დღეს მოვიდო და აი რატო არ მოვიდა? მოვიკითხავთ ჩვენს ლევიკო საპატიო მიზეზი აქვს ჩვენს, რა თქმა უნდა, მოვიკითხავთ. დღეს ნიკუშა ჩამოდის მოკლედ პოლონეთიდან და мама უნდა დახვდეს აეროპორტში. გასაგებია, მაშინ მისაღებია, აპატიებს დარწმუნებული ვარ, რომ გვისმენს, დარწმუნებული ვარ, რომ გვისმენს, რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ ლევანი არის ჩვენი ოჯახის წევრი. ანუ ოჯახის წევრი რო ვამბობ სიტყვას, ნიშნავს იმას, რომ უკვე ნათელმირონებითაც ვართ დაკავშირებული. ჩემი შვილის ნათლი არის. ეს არ ვიცოდი. კი, ახალი ამბებია მაგალითად. არ ვიცი, ლევანის აქ რაღაცა ჯადოსნური ტვინი, რაღაცა სხვა აქ რო ჯადოსნური ჩოხი. ავტორი არის ლევანი, ხო? კი. რომელსაც ეს დავაპრემიერებთ. რომელიც აი რაღაცა გოგოები წუწუნებდით, ესე ვთქვა, ჭყალებში, რომ აი კი, იმიტომ რომ საშობაო სიმღერა, რომელიც ასევე ლევანის არის, აი საშობაო სიმღერა გვაქვს, საკალანდრო სიმღერა გვაქვს, აი კონკრეტულად ახალი წლის სიმღერა არ გვაქვს და ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ ტექსტი მომიტანეთო და ტექსტი დაწერა ვასკა გრიგალაშვილმა, ვასკასაც მოვიკითხავთ აქედან და ნუ დანარჩენი ახლა. ხო და რაც თავარია, მე როგორც მითხრეს, აუცილებლად სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, მანამდე ჯერ კიდე დრო არის, იმიტომ რომ ცოცხალი შესრულებაც გველოდება და ახალ წელზე კიდე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ აუცილებლად გვექნება სატელეფონო ჩართვა ლევან ბეიტრიშვილთან და რადგან ის არ მოვიდა ჩვენ მივალთ. სატელეფონო. ხო, ვიცოდი რომ გაგიხარდებოდათ და ეს ადამიანი რომ არ მომეკითხა, ეხლა არ შემეძლო არანაირად და პრინციპში კარგი იქნება ის რომ მასთან თუნდაც სატელეფონო ჩართვა გვექნება გადაცემის ფარგლებში. ეხლა მითხარით, რამდენად გიყვართ ახალი წელი და როგორ ემზადებით ახალი წლისთვის და რაიმე საინტერესო ტრადიციები ხომ არ გაქვთ რომ გაგვიზიაროთ და ჩვენც გავითვალისწინოთ? ან ძალიან გიყვარს ახალი წელი და ჩვენი ტრადიცია არის ყოველ შემთხვევაში ახალწელს სცენაზე და სიმღერით და ძალიან განსაკუთრებით ბედობასაც, ხო, იმიტომ რომ ახალწელს ამბობენ, რომ როგორ შეხვდები ისევე გაყარეთ. ხო, ბედობას უფრო ერთმანეთს ვებედებით, კი. კი, ერთ-ერთის ოჯახში ვიკრიბებით ბედობას და აღნიშნავთ და ახალწელს სცენაზე ძალიან ბევრი ხათაშორისთან. აა, წელს უკვე ვიცით ესე იგი ახალწელს სადაც ხვდებით, ხო? კი, ახალწელსაც ვიცით, შობასაც ვიცით, სად ხვდებით და ხო და მოდი ახლა ვისაუბროთ, აბა სად არის დაგეგმილი კონცერტები, რომ ახალწელს გვაქვს ცაგერში საღამოს კონცერტი. რაც შეეხება შობას გვაქვს ფოთში. გელოდებით. მინდა აღნიშნო, რომ კონცერტები, რომელიც გამართება, აი ესე საახალწლო კონცერტები, რაც არის რეგიონებში, არის პრემიერის ინიციატივით და ესე სამთავრობო ადმინისტრაცია გეკმავს ამ კონცერტებს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ახსენდებით. არა, ყოველთვის გორდელა ახსოვთ ფოლკთან, ასევე ეთნოჯასთან, იმიტომ რომ მრავალფუნქციური არის უკვე ჯგუფი და რა ვიცი, ტრადიცია, როგორც სოფომ აღნიშნა, ჩვენთვის სცენაზე დგომა და იყო რამოდენიმე ახალი წელი, ალბათ თითზე ჩამოსასვლელი მხოლოდ ერთ ხელზე. ალბათ რა არ ყოფილა 2011-ში, კი? კი. და მაგდროს ვიყავით რაღაცა ტრადიციული საკვების მზადებაში და ხო და რა შეიძლება ეხლა ახალწლის სუფრას, აი გასაგებია რომ 12 საათზე თავისთავად ყველა ხელოვანი ადამიანი და როგორ უხარია
ყველას ის რომ ეს ერთი დღე არის თუნდაც როცა შეგიძლია რომ რაღაცა კარგი კარგად მიიღო ეს ფინანსების და ის ამოვნება და რაც თავარია სხვის განწყობაზე იზრუნო ხო რომელიც თუნდაც მთელი წლის განმავლობაში შემდეგ უკვე შენ დაგიბრუნდება და აი სახში როგორი მზარეულები ხართ იღებთ თუ არა მონაწილეობას აი ამ საახალწო სუფრის სამზადისში და ასე შემდეგ ეხა ნაცია ზონდა ვილაპარაკო სანამ ნაცია ილაპარაკებს ხანუ საფარო არის როტარდებოდა ეს მარტო გორდელაში რაღაცა არ ვიცი რაღაც გადაცემებს რო ქვია სამზარეულოსობებით მასტერშეფებით ასეთი რაღაცები დარწმუნებული ვარ საფო მოიგებს მე ალბათ ბოლო ადგილზე გავალ ანთეა რაღაცა ეს და საფირმო კერძი გვაქვს საფოსი ყველა საფირმოა ნაცია საფირმორი ხინკალი თამამად შემიწლიო თქვა თო ისეთი რთულია ხინკლის გაკეთება ხომ როგორც ვიცი თუ როგორ არის მოძიუაოს რაღაცა რა ვიცი მე და თიაც ვახერხებ ნუ ეთოც რაღაცა ფანტასტიკურ ხაჭაპურებს აკეთებს აი ხა ესეც უნდა მოყვერა მოკეთ ახალ სახლში ვარ მე და ჩემი მეუღლე გადასული და სამეზობლო ჩათია რაღაცა ვაიპერში და ეს დღესაც მოდის რომ ერთ-ერთი მეზობელი მოკლედ ჩივის რომ ჩართეთო გამწოვიო იმიტომ რომ ისეთი სუნები ამოდისო მესამედანო მეათე სართულზეო რომ აი кайფი მომინდაო რა და ამ დროს რაღაცა ჩემი მეუღლის მესეჯი ვარდება რომ ნეტაო ჩემი სოლი გააკეთებდა სამოსა და მერვე სართულიდან ვინმე პრეტენზიას ანუ დიდა დარგი ყვარს მიყვარს და ის რა ეგ არის ტაქტიკა რომ დაანატრებ ადამიანს მე რომც არ გამოგივიდეს ეგ ძალიან და ბედნიერია აი ლევანი აკეთებს ისეთ მწვადებს რომ აი არ ვიცი ხო ყოველთვის გვიხარი ხოლმე ლევანთან ბაქირში ესე იგი საინტერესოა ლევანი და თავისი მწვადები ლევანი ყვა თამაშობს ხოლმე ჯოკერს და ვინც წააგებს ცოტა ხანია მოთოხნოს და გამიმარგლოს ოყანაო და აი მეორე ნახევარმა მწვადები შეწყვეში დამეხმაროს. რაცა ესეთი. დახმარებაში იგულისხმება ლევანი წავს და ჩვენ მღერით. აჰა, მშვენიერი ეტყობა თქვენი სიმღერის ფონზე, იმიტომაც გამოდის ესეთი გემრიელი მწვადი. აა გორდელას ქაბატონები ვინც ვერ მოახერხა და დღეს ვერ მოვიდა, მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან დიდი სიყვარულით. ესე იგი ახალი წელი უკვე დაგეგმილი გაქვს ფაქტიურად, ძველით ახალი წელით, როგორც აღნიშნეთ და აი შემოქმედებით სიახლეებზეც რო ვისაუბრეთ ვთქვი ახალი სიმღერით კი გვესტუმრეთ, მაგრამ კიდევ რა იგეგმება? რაზე შეიძლება ეხლა მუშაობის პროცესში ხართ, რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ და გავახაროთ თქვენი მსმენელი და თქვენი გულშემატკივარი? წინა წელი ალბათ იმიტომ იყო ერთი ნაყოფიერი კიდევ რომ ჩავწერეთ რამოდენიმე სიმღერა და როგორც იქნა ჩვენი ალბომი შეივსო. არის ანუ ბალანსის პროცესში. და რამდენი სიმღერა იქნება ალბომში? 12-ამდე ალბათ, კი, 12-ამდე. ეს 12-ივე ახალი სიმღერა. ლევანის ავტორობით და ეს სიმღერაც რომელიც ახლა გაპრემიერდება ზაზასთან ჩაიწერა სტუდიაში. ზე სტუდიაში და ეს სიმღერების უმრავლესობაც თუ ყველა არა, ახლა რო არ შეფეშალოს რავე, ასევე ზაზასთან არის ჩაწერილი. კარგი, ზაზა გოჩიტაშვილი, მოვიკითხოთ ზე სტუდია, მოვიკითხოთ ლევანი, მოვიკითხეთ და იმედი მაქვს შეუძლებთ და დაუკავშირდებით სატელეფონოზე არის და მოდით ახლა ლაივში თავაზოთ ჩვენს რადიო მსვენელებს და რას გვიმღერებთ ახალგაზრდება? ოკეი, რა ხარ? მე თვითონ რადგან ტრიო ვარ და ორი ადამიანი გვაკლია. ხო, გასაგებია. სხვათა შორის ამ სიმღერის პრემიერას თქვენთან მოხდა, მაღლა-მაღლა თუ გახსო. კი, მახსოვს. ერთი დღის გაკეთებული ქონდა. ერთი დღის გაკეთებული ქონდა, მაშინ. აი, შემოსასვლელში რეპეტიციობდით ისე კარგად. და შემოგთავაზებთ სამნი რაც შეძლებთ. ძალიან კარგი. როგორ დავაპრემიერებთ ისე ახალ სიმღერას, რომ არ გავესაუბრო მოკლედ სატელეფონო ჩართვა ლევან ბეიტრიშულთან და მოდით მივესალმოთ. ლევან, მოგესალმებით საღამშვიდობის. გოგონებო, გესმით? საღამშვიდობისა. საღამშვიდობის. როგორ რაფერ ხარ? მადლობა, მაგრამ ხარ როგორ ხარ თქვენ? შარი წალობით ჩვენ გადასარა. გოგონები კარგად არიან, მშვენივრად არიან და ძალიან გაუხარდათ, როცა ესე იგი თქვი რომ სატელეფონო ჩართვა იქნება ლევანთან. თქო, როგორია ლევან წინა საახალწლო განწყობა? აი ჯერ ვიწყებთ. ჯერ ამ უმაში გაქვია. რბოლაში ჯერ არ შევსულოთ ბაზრები მიგოზი ისე მაინდა ბაზარში შენ თვითონ დადი ხარ ანუ საახალწლოს შენ თვითონ ყიდულობ ყველაფერს ბაზარში ახლა ბაზარი რადგან ახსენე აი ესეთი კითხვა დამებადა
მე ვცდილობ ხოლმე მაქსიმალურად ავიცილო თავიდან, მაგრამ ყოველთვის არ გამომდის. და რასთორია, კარგი მწვადები იცისო, ლევანმა გოგონებმა აღნიშნეს, ჩვენ მღერითო და ლევანიო, ესე იგი ფანტასტიკურ გემრიელეს მწვადებს წვავსო. კი ბატონო, შეიძლება ასეც ითქვას, თუმცა ჩემზე უკეთესებიც წვავს გასში. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს შენს და მოგილოცავ დღეს როგორც შევიტყვე, ჩენი შვილი ჩამოდის ხო საქართველოში და სწორედ ამ მიზეზის გამო ვერ მოხერხდა შენი ჩვენთან მოსვლა სტუდიაში, თუმცა ეგ არ აუშავს, ჩვენ დაგირეკე ჩვენ და მოდი გვითხარი ორიოდე სიტყვით აი ამ სიმღერაზე, ამ საახალწლო სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, რომლის ავტორიც შენ ხარ. გაგიხრა. აი როდის დაიწერა, რატომ დაიწერა და ასე შემდეგ. როგორი ისტორია აქვს? ანუ ახალია, ადრე იყო დაწერილი იგივე შენაპირები რომ გემღერა. ახალია, ახალია არის. ეს შეიძლება ითქვას რეპეტიციაზე გაკეთდა პირდაპირ გოგონასთან, შენელ დაუყარი, შენელ დაუყარი, ხა ეს იმერა ეს ტექსტი. ხო, ტექსტი მოიტანა რაც თავარია იმ კეთის. ხო და ესე იგი გოგონებმა თქვეს, რომ ჩვენო ბევრი ვიწუწუნეთო და შემდეგ დაწერაო ლევანმა ეს სიმღერაო. მართალია? ლევანი, ეხა ხო იცი რა ხდება? რამდენად იცნობთ ერთმანეთს რო არ ხო იცი? ჯერ ჩვენი ინტერვიუ გავიდა ეტაში. და ნუ რა ქვია, ნაწყენი სახეებით მოწყენილი სახეებით ეხანია საახალწლო სიმღერა გვინდა. მეთქი ტექსტის წერა მიჭირს მეთქი მეუთხარი. შენ ციტატონე მეგრეთ. და ყველა გამომიჭრეს უკვე და მე მე უკვე რაღაცა გამოვაცხვეთ. ხო და ძალიან კარგი გამოაცხოთ, იმიტომ რომ მე უკვე მოვასწარი. მოვისმენე. კი ბატონო, კი, მოვისმენე. კი, მაშინ Wi-Fi-ის პრობლემა იყო. ვერ მოსმენდი და ბოლოს როგორც იქნა გამიმართლა, მოვისმენე, ძალიან მომეწონა და ნუ გორდელას წარმატებები ვიცით, გასაგებია და ეხლა მაინტერესებს ეს შენ სოლო კარიერას რა შეეხება, იქნება? კი, არა, არ მოგწონს გასაცოკეთებასო? არა, მოგწონს, მაგრამ შენც რომ იმღერ რო გვინდა? ხო, რატომ არ შემოთავაზება გვაქვს გორდელასთან ერთად ხوار ჩაწერდი რამეს? აი ესეთი იდეა დაიფადა. ეგ იდეა. ნუ გააჩნია როგორი წუწუნებენ და მოიფიქრეთ ხო, მოიფიქრეთ. ის ისე ფანტასტიურად უკრავს ჭუნირს, რომ მგონი. ესე იგი ჩემი გადაცემის ფარგლებში დაიგეგმა თქვენი ერთობლივი სიმღერა. კი ბატონო, ხო, რაღაც აბა მოიფიქრებ. ახალი წელი მოიფიქრებ. აი, ჭრის, მოკლედ, წუწუნი, ცოტა წუწუნი და კარგი იდეებიც იბადება ხოლმე ჩემი გადაცემის განმავლობაში და წუწუნს კარგი სუფრაჯობია ესე, მაგრამ რა ვიცი. ყველაფერი ერთად. აი, წუწუნი უფრო ურჩევნია. რატო წუწუნი ახალი სიმღერა და აღნიშნო სუფრა. ხო, ის ახალწელს გადასარო რაღაცებს გამზადებს და სუფრაზე ვიწუწუნოთ. კარგი და ლევან, მოდი არ ვიცი ახლა რამდენად მოახერხებ შენ 31 დეკემბრამდე ჩვენთან მოსვას, თუმცა 31-ში დარწმუნებული ვარ. გვესტუმრებით, მიულოცე ჩვენს რადიო მსმენელებს, სანამ დაგემშვიდობებოდე, დამდეგი შობა ახალი წელი. დიდი სიამოვნებით და დიდი სიყვარულით მინდა მიულოცო თქვენ მსმენელს, თქვენ საქართველოს, დამდეგი შობა ახალი წელი. მინდა რომ ყოველივე საუკეთესო იყოს დაკავშირებული, უფრო უკეთესი, გაცილებით უკეთესი წელი იყოს, მოკლედ 2023 ვიდრე 2022 იყო. ძალიან მინდა რომ ესე იყოს და ყველას უსურვებ კეთილი სურვილების ასრულებას ახალ წელს. დიდი მადლობა და მოკლედ გამოგვიარე აუცილებლად ახალ წლამდე 31-ში გეპატიჟებით და ველით 2023 წელს. ის რა დაგვიყარხარ? რავიცი, აბა რატო? წუწუნებენ გოგონები, რა? სიმღერა შენარგეშლება, პას სიმღერის წერა შენარგეშლება, ჩვენი წუწუნის მოსმენა შენარგეზარება, გადასარო მწვადებს შენაკეთებ და რა ვიცი ხა? რა ვიცი ხა, მწვადებზე იმდენი საუბრეს, რომ გელოდებით ლევან, მოკლედ მწვადებით ჩვენთან კომპანიაში დღეზე ეთერს მიღმა შევთანხმდით. იბატონო, თან ბუხარი დამახვედრეთ და მე
და ბუხარი არ ვიცი და სახურავზე რო ავიდე. რომელ გაჩნია რომელ ბუხარს თავს შენი არანჟირებით ბუხარზე უბნებით? ნამდვილ ბუხარს. ნამდვილ ბუხარს გულის ხო? კაი, მაყალი დამახვედრეთ მაშინ რომ დავუკეთებ როგორც არის. არის პრობლემა და გახვედრებთ. მადლობა ლევან და დაგემშვიდობები დროებით და გეხუთებით კოცნი. ჩვენც ასევე ბევრი წარმატებები ლევან ბეიტრიშვილი. მადლობა მას, მართლაც კარგი იქნებოდა რომ მოსულიყო, მაგრამ არაუშავს. მოდის მწვადები ალბათ უახლოეს პერიოდში და ერთად გელოდებით მოკლედ. ლევანის ხმის გაგონებაც უკვე დიდი სიხარულია კიდე ხეთ თქვენს. და მოდით ახლა დავაპრემიეროთ გოგონებო და თქვენ შეგეძლიათ ჩვენი ეთერის მეშვეობით მიულოცეთ სრულიად საქართველოს ემიგრანტებს, იმიტომ რომ ინტერნეტის საშუალებით სოფლის ნებისმიერ ადგილას გვისმენენ ჩვენ ზურფასი ემიგრანტები, რომლებიც ყოველდღურად გვეხმიანებიან თუნდაც თხოვნების განმავლობაში ენატრებათ საქართველოს და მოდით ყველას მიულოცეთ, გაუხარდებათ, დაეწონებული ვარ ამდენი შობა ახალი წელი და გავაჟღეროთ ეს ახალწო სიმღერა. მეგობრებო, ვუერთდებით ლევანის მილოცვას, გისურვებთ, რომ საუკეთესო წელი ყოფილიყოს უფრო უკეთესი 2023 ვიდრე წინა წლები. ჩვენ რაც შეეხება თვითონ გორდელას უსურვებ, რომ არ მოკლებოდეს, უბრალოდ ლევანს არ მოკლებოდეს მუზები და მე ჩვენ ლევანის იდეებისთვის ესე ხორცი შეგვესხას. ასევე გეტყვით იმას, რომ სიახლეებია ჩვენსკენ და ნებისმიერ სიახლეს თვალი შეგიძლიათ ადევნოთ Facebook გვერდზე. ვისაც ჯერ არ გაქვთ დალაიქებული გორდელას გვერდი, გამოიწერეთ. გამოიწერეთ და ყველა ახლა იქ არის კონცერტების, პრემიერების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ახლა გოგოებს მოუსმენ კეთილი სურვილებით. ყოველივე ლამაზე, საუკეთესო ჩვენ მსმენელს. მოკლედ ყველა ის სიტყვა, რაც ჩვენ ახალი სიმღერაში აი თქვენ მოუსმინეთ და ყველაფერი ეს თქვენ. მადლობა და ბედნიერ შობა ახალ წელს გესურვებთ. მომავალ წელს ეს იგი ალბომიც იქნება, როგორც მივხვდი, იმიტომ რომ მიდის უკვე ამ ახალ ალბომზე მუშაობა, იქნება ახალი სიმღერებიც, იქნება მწვადებიც, ბევრი სიახლეები და სიყვარულები. ასე ბევრი სტუმრობა თქვენთან. კი, გელოდებით, ყოველ პარასკევს 5-ზე ან 6-ზე. შედავიანი საღამო და რას თორე თქვენს ახალ სიმღერას, საახალწო სიმღერას, რომლის ფონზეც ახლა წინა საახალწო განწყობა შევიქმნით, მინდა ბევრი წარმატებები უსურვო და ბევრი კარგი ამბები 2023 წელს თქვენს მსმენელს, ჩვენს მსმენელს, სრულიად საქართველოს და ყველა ემიგრანტს. არა მეგობრებო, ჩვენი გადაცემა არ დასრულებულა. მორიგი. სტუმრით შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით. ახლა კი მოვისმინოთ სიმღერა გორდელა, სიმღერა გახლავთ საახალწო. მუსიკა ეკუთვნის ლევან ბეიტრიშვილს, არანჟირებაც ეკუთვნის მას. ზე სტუდიოში ჩაიწერა ზაზა გოჩიტაშვილთან და ლექსის ავტორი შემახსენეთ. ვასკა გრიგალაშვილი, ჩვენი ვასასი. მოვიკითხოთ ვასასიც. არ დაიდარდო.